Zeg u te mam is het, hè? Dat is toch zo'n mam is. Ja. Ja. Ak, aris, mitte muli gutarri, do, atak se zes me kubis, me tormet et celi iqo. Ta iqo me shude celi mis me kubis, mashin, asotro, cola testeri mo iqvanes. Mihudi celi gavida, da, შესაძლოა თუმცაх ტექსტი ეს არ არის გუერდმითებული რომ თუ კი მარდოქ ებრაელია მისი ნათესავი ესთერის ებრაელი იქნება ანუ დედოფლის მოშორებაც და ალბათ უკვე ვარულდოს რომ თავის კანდიდატურა გამოძებნოთ დედოფლის ანგლოზე შესაძლებელია თქვა ესეთი პარაუდი გამოგთვას რადგან ადამიანის ამბიციას რაც უფრო აკმაყოფილებ, მით უფრო ის იზრდება და მით უფრო მეტი მოთხოვნა აქვს და მეტ ბოროტებას განიზახავს იმისათვის, რომ მიაღწიოს იმას, რაც მას უნდა. თუმცა რომ მიაღწიოს, არც მაშინ აკმაყოფილდება და უფრო მეტი უნდა. რა ხერხს მიმართა? პირველ თვეს ანუ ნისანის თვეში მეფე ახაშვეროშის მე-12 წელს დაიწყეს ფურის ანუ წილის ყრა ჰამანის თვალწინ და ყრიდნენ წილს დღიდან დღემდე და თვიდან თვემდე 12 თვეს ანუ ადარის თვემდე. წილის ყრით ანუ ვაქტოთ ის მარჩილობს როგორც წარმართი და აი ამ რაღაცა ნიშნებით უნდა გამოიცნოს ხელსაყრელი დრო, როდესაც მან ეს სი განსახო უნდა განახორციელოს. დაიწყო პირველ თვიდან ებრაული კალენდრით ნისანი, ეს დაახლოებით მარტის ბოლო აპრილის დასაწყისი, და ამერიკულ კალენდრით განსაზღვროთ და 12 თვე გავიდა, ну, სადაც უკვე დებერო მარტი დღევანდელი საზომით თქვა. გამტარდა ამანი მის გამო, რომ მარდუხე მას არ მიეგებდა იმ პატივს, რომელიც მეფემ დაუდგინა ერს თავის ქვეყანაში, რომ ამანის დანახვაზე ყველა მას თაყვანისცეს. და მის დამითაყვანისმით ხადია რომ პატის მიაგერენ მეფის ბრძანებაზე შეძლოს მეფემს სემენ თაყვანის. მაგრამ მადოხე როგორც ჯეშმარიტი ჯურის და წმერის მიმდევარი ადამიანი ჯეშმარიტი მეფის თაყვანის სემენ ხადია რომ ცოტი დაცემული ბუნების კონე ადამიანს და მithumedes რომ მას თქვა ერთი უმთავრესი და პირველესი ცოდვა ამბარდავნება გამოხატა თავის ყოლაქმედებით. მithumedes მის და მე დაყვანის თემა არ იყო მართებული. და ამით მარდოხემ რისხვა დაიმსახურა ამანისა. მაგრამ ამბიციო ადამიანი, როდესაც ისე ამ პარტავნება პატიმოღარება შელახული იქნება ის თვითონ რომ ჯავრიყაროს არა მარტო კონკრეტულ იმ ადამიანზე, რომ თელ მის მოდგმაზე ათესაუბაზე და ამანმა განაცხადა ებრაელი ერის მოწყვეტა თელ სამეფოში. ეს მან განაცხადა. მას გონია რომ მას ყველაფერი შეუძლია რა, ეს არის ამ პარტავნების ერთ-ერთი მაჩვენებელი. ადამიანს შეუძლია გონია რომ მას შეუძლია შეასრულოს და უფასარი კითხება რომ სათნო თუ ღთის წინაშე მისი განზახვა მისი საქმე და უფალი შეეწევა მას თუ არა ამ საქმეში. უთხრა ჰამანმა მეფე ახაშვეროშს: არის ერთი ხალხი განთესილი და გაფანტული სხვა ხალხებს შორის შენი სამეფოს ყველა სამთავროში. მათი რჯული განსხვავდება ყველა ხალხის რჯულისაგან და არ ასრულებენ მეფის კანონებს. არა ხამს მეფისათვის მათი დატოვება. ის როგორ არის
მასტი ამბარტავნება ადამიანში ასაზრდოებს მე მზაკურობას. იმისათვის რომ თავისი ამბიცია დაიკმაყოფილოს და თან არ გამოჩესო ეს მისი პატიმოყარების საქმეა. განაზოგოდებს ხოლმე თავის განზახვას და თითქოს სამართლიანობის აღდგენის და დამტკიცების საბაბით ამბობს იმას, რასაც ამბობს. და აი უბნებ რომ მარდოხე და მთელი მისი მოდგმა ებრაელები შენ დანებებს მეფე არასრულებენ. ზოგადად დანებებს, არა ისო მე რო პატივით ცენ და დაყვანისენ, არა ზოგადად. და საერთოდ თო მათო ისეთი სჯული აქვს, რომელიც არც ეს სხვა ეს არა ქოსტესის სჯული და ამიტომ განსაკუთრებულ ასეთ დამოკიდებულება აქვს ყველაფრის მიმართ. და ამის გამო ისინი შენ გეწინააღმდეგებიანო. ანუ ფაქტად უკვე მე ამბოხებად წარმოაჩინე ისინი და შფოთის დაუმწებად მეფის თვალში. და თითქოს მას მეფის სადმი პატივისცემა და თავისუფლება ამოძრავებს და ის შეწუხებული იმით რომ ვიღაცა რომელიღაც ერი თუ ტომი თან რომელიც არის აქ დღეს წამოყვანილი თავის სამშობლოდან აი ეს ამ პატივს არ მიაგებს და მიაგებდეს ქვეშევ ტომი. ხო, ამის შესახებ შემდეგ ვისაუბრებთ და გიჩვენებთ მეთანხმებს.